Săgamul și dobisa, moge să mă bit me jurnalistii Nino Jargalva Gahlavart, da, etersia media ca și obiectivi. Când wismet FMZ a scut idanul, cu urât batul mi s-a dat me hute arhisme și obit, da, internet moh mare blem și egizaliat cu urât obiectivi certili net. Medzaliam trotic, da, cu ca și urât, da, pe letter și telefonis numerse, ori sa mă s-o trmus dar va ascuti, da, să vi skype-it, apropo obiectivi, da, cu megobudet, da, moga să nu tcăni musa zreba. Medris salian gasa cu trebuie la tuhelau, da, cu un albat olam argaticit, aia ma helu abis mizezi, adgan sruliat, șochi rebuliam teli sakartolo, sruliat, agonia și aheli supleba, amis gamo, da, israt schadeba, da, rat nahet, da, kadrebic, gautsolda, sapatim roepsi, saprobile și rogul excedial, patim reps, mi uhedevat im sažgeli, sara sažgeli, zgamuci si mihtian, tavis sažgels, mi uhedevat am kolaprisa, este cu aradamia nurik medebe, este cu jamutel kac, psihikașim, zgam. Sidam, arasodes moua, esari avadim copii adamianis, psihiurat, dava de buni, șerheuli, heli suplebis, fantaziebi, rasați sinia horțele dentore, menam duila dar sunt nebuli varom, dresuiți da caves, istanam șomlebi, ar certi psihiși arunda mohtes, radganisini, hoelani, psihiatriu, savad copoși arian, ca să-mi seseblebi, cioni prezidentis, tamadobi, da mi-am mis armt schoenia, pildapir vațhadeb, Mihail Saakashvili, arariș jamuteli, misi psihica și samot webeli. Da, am zis, Didi Hania sau Groben, magram zgausi, da, mi-am smutmena, arșeit leba. Sana mei, ce mi-am stumat, zgagat snobdet, da, sana mi-am ciunim temebzevi sau Groben, da, ma unda es, eheba, gușin del datreva, del gauțelebul, adreps, mana mei, vitrodinom, dres, struliad, neperze, da, gam, feri sa cartuelo, dres acție, bimim dinareops, hvelgan, ola cuchaze, hvela ubanși, hvela kalakși, titkmis, ola sopelși, da. Ne amahida bednieri var, amis gamo, rom sakartvelos și bolos de bolos gaihuidza hirsebam. Da mi-uhdit, ჩვენ რომ სამშობლო ერთია, da mi-uhdit, რომ რაც არ უნდა ქშიოდეს, რაც არ უნდა წყუროდეს, ხელფასის გამო, მხოლოდ აი ყოფიერი მატერიალური რაღაცა გამო არ შეიძლება თქვა რაღაცა ღირსებაზე, აი რაღაც ხომ არსებობს და აი ზღვარი მოხდა უკვე გადატყდა და ჩვენ ღირსება ქონია, რადგან ამის მოთმენა არაფრით არ შეიძლება. Da ჩემი სტუმარია დღეს მე წარმოგიდგენთ პოლიციის გენერალ მაიორის da batoni Tamas Tamazashvili, Kalishvili, advocati Natia Tamazashvili, me vitqodik ide ertkhel, chven ara erti gadatsema gaguiketebia baton Tamasze. Ara ertkhel gvisaubria mis ketushobilur tvisebebze, mis profesionalizmze. Mqalda me ak jurnalistebit sam temasan dakavshirebit, im droides visats axsovda baton Tamazis pankisis kheobashi. Măcuți obis xana. Asta îmi calda misi advocatebi. Asta le chestiu studiași. Zânde boda cartul otne bis terte lideri. Baton Irakli Garibashvili, Tamas Tamazashvili, Sidze. Rizgamut da Rizgamut. Xdeba este colaperi. Rom baton Irakli Garibashvili ma. Ai survilia ro. Chamo shordes. Bizina Ivanishus. Khodai am istui sa catep se scrie supleba am colapers. Magram ratkma unda es ar mukhda ar shedga da gushina es. Ide lahali moriki provocatia. Muatcoș, rom, psihesi, titcoș, Tamas Tamazashvili, dau alibit, ihebda zedam, hedulebi, am video cadreps. Rodesat, es cadrebi, ori samit list scenarist zogi gada hebuli, est cu nahet, ori atas tertumetic list mai și gada hebuli cadrebia, dar bașit batonul Tamas Tamazashvili, psihesi, arim hopebude, da batonul Mihail, rogor gavigote, hlaiz dat gult cu ni spectacle, mașin care de ne adle, da brzane, bis batonul Tamazi, da mic ideverti, mi da galabaket, o ganz habebarom, rogor cevit, cu psihesi, dres. Aris mineba radio ascuti da noli. Da patimurebs are act sașoleba ce nu mogis minon. Da, eu sunt trovași ori sami sati sin aset informația splodit da. Tu ce nu gismenen, ne hola patimars mi vesal mebi. Hola patimars tainar znoba suțhadeb. Da mat gurdit tu dgevart. Nu geșiniat. Teli sakartolo perzea. Teli sakartolo cuceașia gamusuli. Da amas aravis la patiept. Birdebit. Batonul Mihail. Es ar gepatiebat, amas ar shegarchent. Da mi-am patiebat, a ghelobistuis, da mi vei să amnobi ce-mi stu mars, gamarjobat, ca tot în natia. Mi-am scolit să amnobi, da, ditimatovas, mă gahseneft, ce-mi moțovistuis.
ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ და ალბათ ძალიან ძნელია დღეს თქვენ ხართ როგორც ადვოკატი ბატონი თამაზის წარმოდგენილი და ასევე ხართ ბატონი თამაზის ქალიშვილი და ორმაგათ მძიმეა დღეს თქვენთვის ეს ეთერი მე დაწუნებული ვარ ამაში მაგრამ ჩვენ მოგეხმარებით რომ აი რაღაცნაირად გადავახოთ და ვისაუბროთ ბატონ თამაზზე ვისაუბროთ მის პირველ რიგში რაც გვაინტერესებს და აინტერესებს თქვენ საქართველოს მოსახლეობას როგორ არის მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ვიცი რომ თქვენ ბრძანდებოდით დღეს ციხეში შესული მასთან და მოინახულეთ ეგე. დიახ, დღეს დილიდან, როდესაც საშუალება მომეცა, წავედი, მოვინახულეთ. როგორც თვითონ აღნიშნა, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ნორმალურია, ის კარგად გრძნობს თავს. მასთან შეხება არავის არ ქონია, არავის არ შეუწუხებია და მან ეს ინფორმაცია გაიგო მხოლოდ და მხოლოდ რადიო საშუალებით. ესაც დაუზუსტებელი ინფორმაცია, რა თქმა უნდა. Da, aki ikveteba zustat is detalebi, tu es qualaferi da qualaferi man dagegme, tu qualaferi man gaaketa, pirveli rikshi rato ar mividren, an ar dakitxes, an ase shemdeg rato ar gaatares is ghonisiebebi, romelis saqiroa, kanonier, ra tkma unda kanonier gulis khop am shemtkhovashi. Mas rogorc uke aghnishne თვითონ თქვა რომ მასთან არანაირ ზეწოლას ადგილი არ ქონია, არც ფიზიკურს, არც სიტყვიერს, არავის არ შეხმიანებია გარდა იმისა რომ ღამე შევიდნენ სახალხო დამცველის აპარატიდან და მოინახულეს, მაქიდან გავიგეთ ჩვენს ინფორმაცია რომ ის კარგად გრძნობდა თავს და არაფერ ზეწოლას ადგილი არ ქონია. დიახ, მე გუშინ ჩვენ გადაცემაში აღნიშნეთ, შინ მე და მაკარაზმაძე გახდით სტუდიაში 7-ის ნახევარზე და ზოგ ეთერიდან მოუწოდეთ ჩვენ სახალხო დამცველს რომ პირველ რიგში რაც გვაინტერესებდა იყო ბატონი თამაზ თამაზაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა და ცილებლად შეშვათ ციხეებში სახალხო დამცველის წარმომადგენლები და დიდი მადლობა მას რომ როგორც იქნა ჩვენმა სახალხო დამცველმა ემოციები მასაც ქონია და სიმშვიდე რომელიც მას ასე ახასიათებს და ძალიან მშვიდია გუშინ ესიც გამოვიდა მდგომარეობიდან და არა მარტო ბატონი ჩვენი სახალხო დამცველი დღეს მე მგონი ხელისუფლების თითქმის ყველა წარმომადგენელი პირველი არხიც კი საზოგადოებრივი მაუწყებლიდან მე შევიტყვი რომ ეკაპოსიტაძე შეუერთდა აქციას, დადგა იქ და მოითხოვა, რომ დასჯილიყვნენ და გადამდგარიყო საჯელახსულების დეპარტამენტის მაღალჩინოს ნები. Და ძალიან კარგია ეს, რომ ბოლოს და ბოლოს მიხვდნენ ამას ყველანი. Და შემოვიყვანოთ ეთერში პირდაპირ სმენელია ხაზზე და შემდგომ განვაგრძელებთ საუბარი. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით, მე თელავიდან გათხოვთ. ჩვენებულები ვართ ამ ფაქტით, რაც გუშინ ნახეთ ტელევიზიით და წეღან გადმოსცეს პირდაპირ ეთერით, რომ ქსიბის მე-15-ე შეაირია მდგომარეობა. მე მომყავს პატიმარი და ძალიან გთხოვთ, იქნება გადმოსცეს ტელევიზიით, რომ ქსიბის მე-15-ე დაწესებულებაში რა მდგომარეობა ამჟამად. აუცილებლად, ქალბატონო, მე ვიცი რომ ძალიან ხელავთ თქვენ და მე მგონი ყველაფერს ვეღარ გაბედავენ, გარდა იმისა რაც მოხდა უკვე და მოხდა ეს საშინელი ფაქტი, ესენი სხვას დამატებით, აი ეხლა ნამდვილად გპირდებით რომ ვერც ერთ ღონისძიებას ვერ ჩაატარებენ, თუმცა ვიცით ის რომ დღეს წყალი აღარ აქვთ მერვე საპყრობილეში გადაუკეტეს წყალი და ასევე ფანჯრები ამოკოლეს, რადგან ეხლა რისიც ეშინიათ მათ, ეს არის პატიმრების ბუნტი და ჩვენ კარგად ვიცით რა შეიძლება შიგნიდან ციხე ყოველთვის შიგნიდან ხდება და რა შეიძლება ეხლა ციხეში მოხდეს და ამიტომ არ ამგონია რომ რაიმე მათ ისეთი ზომები მიიღონ, კაცრი ზომები და ყოველ შემთხვევაში ჩვენ ყველა ინფორმაციას მოგაწვით და დიდი მადლობა რომ გვიყურებთ და დიდი მადლობა რომ გვისმენთ დარჩით ჩვენთან. ასევე Skype-ით არის ჩართვა და შემოვიყვანოთ. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა ქალბატონო. გამარჯობათ. გამარჯობა. მე გირეკავ ტაჭარიდან, ვარ პატიმარის პოლიტპატიმრის დედა. დიახ. და ძალიან შემზარავი ამბავი არის ეს რაც მოხდა თბილისში მაშინ. დედის ციხეში ლაპარაკიც არ შემიძლია და ძალიან განვიცდი ამ ამბავს. და ძალიან გულთა მისატანია. ეს რა საშინელება, ეს რა წამება, ეს ქართველი ხალხი კი არ არის, იგენი არიან ფაშისტები, ვინც მაგას აკეთებ. საერთოდ ციხეში უნდა იყოს ყველა ახალაერიდან დაწყებული კალმახელიძეც და მერაბიშვილიც. გეთანხმებით, კალბატონო, გეთანხმებით. ციხეში უნდა იყოს ყველა. ხუთი ნომერი საერთოდ უნდა აიშალოს ბილეტიდან. და ხმა არც ერთმა ქართველმა არ უნდა მიცეს ხუთ ნომერს, რომ მე ქართველ ახალგაზრდებს, ქართველ ხალხს ასე წამებით სულს ხდიან ციხეებში.
Didi madloba, Calbatonu, didi madloba, mesmis, ყველა ესეთი აღშფოთებულია დღეს. Da, Natia, იქნებ ვისაუბროთ, მომიტევეთ, Calbatonu, Natia, იქნებ ვისაუბროთ ბატონი თამაზ თამაზაშვილის წარსულზე. Თქვენ, როგორც მისმა შვილმა და ასევე, როგორც მისმა პირადმა ადვოკატმა, ძალიან კარგად იცით, როგორი ადამიანი იყო ბატონი თამაზი. Da, როგორ უყვარდათ იგი კახეთში. Da, იქნებ გაიხსენოთ, მართალია თქვენ იმ ასაკში ცოტა პატარა იქნებოდით, როდესაც ბატონი თამაზი თანამდებობაზე გახდათ და კახეთის სამხარეო პოლიციის მთავარი სამმართველოს უფროსი იყო, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი კარგად გახსოვთ ის პერიოდი და იქნებ მოყვეთ აი ბატონი თამაზის სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს როგორი იყო და როგორი იყო ოჯახში ბატონი თამაზი. Ნამდვილად არ დამეზარება ამაზე საუბარი, იქიდან გამომდინარე, რომ თამაზაშვილი იყო სწორედ ის ადამიანი, რომელიც შეუპოვრად ებრძოდა, როგორც ნარკობარონებს, ისე ქურდურ სამყაროს, ისე მან ყველამ კარგად იცის და ადევნებდით ალბათ ადრე თვალყურს, თუ როგორ ტარდებოდა სპეცოპერაციები, რომ მისი სიცოცხლე ჯამთელობა საფრთხეში იყო და ყველაფერს დებდა ამ ყველაფრისთვის. Რას თქვენ აღნიშნეთ სახელთან დაკავშირებით? Mis sahel, anu, șerba, mama, gaina, tu am ieșit, magram, trend, legenda, datis, misi ce are buli, operație, bitu, asešem, de că misi gakete buli, vașka, ce basi, gakete, da, asešem, de că am tot amici, sam tema de sau bari. Mesmis, mesmis, salve tonnatia, magram, buco, izdro, datgar, o tine, uda, visa ubrot, olam, im gakete bu sakme, vze, raz, gakete bia, radgan, schwaneirat, amadamenebs, aresmit, da, verva gebine, taj, am tema ze damitom, saci, ruarum, dau dotes, paktebi, radros, romel, celepsi, raz, akete, da, batoni tamazi, radgan, tres, ai uhedat, rakli, pepsu, șuepene, video, golebi, sareklam, golebi, ustavi, oris, bizuri, șavi, iar campania, rogor, gordeba, ai hatsiheși, ai video, casta, საშინელება ჩაიდინეს ადამიანებმა და იმის მაგულად რომ ამაზე გაამახვილონ ყურადღება. Საუბრობენ იმაზე რომ აი ბატონმა თამაზ თავაზაშვილმა თურმე ციხიდან აი ეს შოუკვეთა ფულის გადახდის მცდელობა ჰქონდა რომ ეს მასალები გადაეღოს ციხის ზედამხედველს. Ამ დროს ამას აბსოლუტურად მთელი ამდენი წლის მანძილზე 8-9 წლის მანძილზე ისინი იღებენ, აკეთებენ, ცემენ, კლავენ, აწამებენ და თურმე აუპატიურებენ სამწუხაროდ კიდევ აი ამ ბიჭებს ახალგაზრდა ბიჭებს. Და ამიტომ ვისაუბროთ ნამდვილად ამაზრდენი სანახავი იყო ეს ყველაფერი და ძალიან რთული მოსასმელია, როდესაც ბრალდება შენ ოჯახის წევრს, შენს მამას. Ამასთან დაკავშირებით არ შემიძლია არ აღნიშნო, ამასთან დაკავშირებით არ შემიძლია არ აღნიშნო ის ფაქტი, რომ უბრალოდ არ სირცხვილია, არ შეიძლება ესეთ თემებზე საუბარი, არ შეიძლება ადამიანს დააბრალო ყველაფერი ის, რასაც თვითონ ჩადიან ეს მთავრობა. ეს შემიძლია თამამად თქვა, რომ ეს ადამიანები კრიმინალები, რომლებიც აუცილებლად უნდა დაისაჯონ და მიეცენ სისხლის სამართლის პასუხისგებაში მათ მიერ ჩადენილი დანაშაულებების გამო. Იმის გამო, რომ სწორედ ამ პიროვნებას ყოველგვარი დანაშაულის გარეშე აბრალებენ ამ სიბინძურეს და თუნდაც დღევანდელ დღეს რაც მოხდა კიდევ გაგრძელება ამ ყველაფრის ეს ჯაჭვრად მიმდინარეობს, არ ვიცი წინასწარ დაგეგმილი აქვთ თუ უცბად მოსდის თავში აზრად ეს ყველაფერი და შემდეგ ახორციელებენ, მაგას ნამდვილად ვერ გეტყვით როგორი ფსიქოლოგიის პატრონები არიან ამ შემთხვევაში, მაგრამ ფაქტი სახეზეა რომ ისინი არიან დამნაშავეები, პასუხი უნდა აგონ როგორც საქართველოს წინაშე, თითოეული მოქალაქის წინაშე, თითოეული პატიმრის წინაშე, წამებული პატიმრის წინაშე, ასევე ჩვენი ოჯახის წინაშე, რადგან მას შეულახეს ღირსება, პატივი და ფაქტობრივად ზეწოლა განახორციელეს როგორც მასზე, ისე მის ოჯახზე. Ეს ყველაფერი უნდა აღმოიფხროს, ხალხმა ხმა ამოიღოს და უნდა დასრულდეს ერთხელ და სამუდამოდ ამ კრიმინალების რეჟიმი. Დიდი მადლობა ამ კითხვის პასუხისთვის, ქალბატონ ნათია. აი ახლა სატელეფონო ზარე მემაცნობებენ, რომ ჩვენი ჟურნალისტი შორენა ჭიაურელი აქციიდან მოდული შენობასთან, თქვენ იცით რომ მიმდინარეობს ახლა აქცია და გვერდება და რაიმე ალბათ ახალი ინფორმაცია აქვს. შორენა, მოგესალმები, პირდაპირ ეთერში ხარ. მოგესალმები, ნინო, ისმის ხო ჩემი? კი, შორენა, პირდაპირ ეთერში ხარ. მოგესალმებათ, რომ ახლა ჩვენ ობიექტური ჟურნალისტები ვიმყოფებით მოდული შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე. Sadat mine, uamravi ადამიანი არის შეკრებილი ათასობით ადამიანი, რომლებიც არაპირებენ დაშვას არცერთ შემთხვევაში. Აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ ეს აქცია არ არის ერთი კონკრეტული ინდივიდის მიერ ორგანიზებული აქცია, ეს არის სტუდენტები არიან თავად ამ აქციის ორგანიზატორები და ისინი ამბობენ, რომ ბოლომდე აუცილებლად იბრძოლებენ იმისთვის, რომ ის ადამიანები, ის კრიმინალები, რომლებმაც ჩაიდინეს მსგავსი საშინელება, აუცილებლად დაისაჯონ თან უმკაცრესად. Ამავდროულად მინდა აღვნიშნო, რომ აქ აქციის მონაწილეებმა დაწვეს ცოცხები,
და მოდული შენობის გარშემო გააკეთეს ცოცხალი ჯარი. შორენა, პოლიტიკური ლიდერები თუ არიან, ლიდერები და თუ გამოდიან სიტყვით გამომსვლელები, თუ მხოლოდ და მხოლოდ მოსახლეობა, ადამიანები და ხალხია მხოლოდ და მხოლოდ აქ წარმართავი ძალა ძირითადად. პოლიტიკური ლიდერები ჯერჯერობით არ არიან გამოსული, არ აკეთებენ არანაირ კომენტარს, აქტიურობენ ძირითადად სტუდენტები, უამრავი ადამიანი გროვდება და აქ აღნიშნეს ამოდროულად, რომ ისინი არაპირებენ დაშვას და მიუხედავად იმისა, რომ მოსაღამოვდა არ ქონდეთ მოდული შენობა în copii individuali, în misi are naidat, are gonosom, ce în dauși nebiți, pentru că ce nu ne misi cam de rom, ma ta usile, bă, ce vă tuhă, să-i sini un catre, să dai ce ben. Să mi-a comindat, da, la matorom, e să acțiz monotile, bi, acțiz gamma, ce o să apere ben, hval, universitate, irbel corpus, n-a șansa de da, o de veni, givera o de nobit, hval, ca și le bitu promet individ, pe ce să vă mutăți, n-a hotărât, gurgam, să dăgăm mule nebit. Anu, tu rai mi mohta, i se tiro, vă mulți cineva, ce anim să mă ne lisiți, nici nu am ce n-au să le văd nu gata, de sam informație. Tu gata, rai mi mohta, i se tiro, ne gata, fac scop. Tidi Madloba, șorena, dar ci, rat cum au unde acții, s-a adgilze, i ha vii, s-a dat se hațhelit certilia, da, și ghidzilia ne bismer tu ci ce agurto, gata se mișto lobisas, da, i ha vătul na tei, ma zis, s-au brobdit rom, u coe martlat amati regimi struldeba, da, mevd, quick idevat, gușinve, romihel sa cașulma, gușin de antaura, tavisi, martelobis, hana. Rodesat a ies pacti mohta, da dres, ai ce învisit, isit suicit rom, dres regiune pșit smim din are obda acție. Da, goni, tu ești region și te duplis caroșit, s-a pus să dați batul în tamas, tamas și uliți horobs, da, dresic deputatul bis candidat, ga hlat cu nizma, batul în tamas zis, važi și uli, batul în lexo, tamas și uli, ic acția, imar te boda, da, mi-e vicin, om, slolo bisas, batul în lexo, ce agur treba, da, rătma unda, isit ca, că trebuie comentar, tu rahte boda, de plus caroși, guri Skype-it aris chartva da, dele nakti uroben, chveni makureble bismenele bi da zalian guiharia. Mogesaobebit, tkve pirdapir eterši khart. Gamarjobat. Gamarjobat. Ori dghia gusmen am situatsias sazvargaletidan vregat, zdan shetsukhebuli vart khalkhi. Gegutis tsikheze, aseti ambebi khteba, sheizleba ktkho. Gegutis tsikhestan tsikheze ari qo es saubari, iqo gdanis merves. Gdanis merve saprobile și mohda es video masala gamovida gdanis saprobile dan. Magar ce ne dare vart dar să nu nebuli rom. Gegutși ucatesi pirobebi, a n-am duat ar vart dar să nu nebuli. Magram nu nervi ulop, ca al hodam soli, sa aparati, boma tu li ac nela, aducati, cihep și șeri, sa aici mecehla stumrat, aducati în haos, natia tamazașuli, da, gosa obrebuda, cihis, treba de situația ze, ce bza nebuli, ho, ciheze, de hoela peri, controli de badia, ucle, memgomi, hoela peri, cargati kneba. Am avut mine ba mie, ci patim solețat, de deșat stau velat. Da, iar et, mert ba mit, mot mine ba mocțet, ne au duilat, mert ba mot mine. Să vezi ne tidam, zan tuhvat, halchi, zan tuhvat. Ola peri cargati kneba, teli sakartvelo pehzet gaz, teli sakartvelo. Didi Madloba, chartu istuis. Za telefonu zari, ai se, moge sa omebit? Saram și dobis, calbatonu. Saram și dobisa? Mie s-a mebit, calbaton, stumars. Dia calbatoni natia, tamazașuli, batoni, tamaz, tamazașuli, calbașuli. Ne rabdeni me cu iristin gavi, batoni, tamaz, tamazașuli, ce s-a hebzat. Tu mi mogote obda, ca heci da se șendec. Ne mi dat cua, criminaleze. Ese tauruba, titol, vin se moiguana. Ese în iarian criminalezi. Alo, izmis. Dia batoni etersi. Ese moiguana, șevarnazen, șevarnaze, samuza tormetez romovida. Titol, a orzina, criminaluri samhago, sagasoluș. Da, ima ze uțin, Ichle ca sota eti nachlat sami gada uchev. Oruzat same, oruzat tekstmece, hulso ma gama ușa, criminalevi psihe vidan, robobzanda. Da, se vi criminal hel gada hul, echidan la orzinda, criminal sam orz, titon sa fiuda ca uși ruseci. Da, ce o nazi sam za tormezidan, titon arian, criminalevi da, nare to ane vidan. Didi Madloba, ce artu istuiz, Didi Madloba, ძალიან მთხოვთ, როდესაც ეთერში შემოხვალთ პრეისტორიები და პრეისტორიებს ნუ მოყვებით ხოლმე, იმიტომ რომ ჩვენ ამის დრო არ გვაქვს და ხედავთ რომ საგანგებო მდგომარეობაში მუშაობთ ისედაც ობიექტივი უკვე ორი დღეა და მით უმეტეს აი ეს თემაზე გვაქვს საუბარი დღეს ყველაზე მეტად ისევ და ისევ მე გავამახვილებ ყურადღებას ყველაზე მეტად სანერვიულო დღეს არის ბატონი თამაზ თამაზაშვილის
ციხეში მისი მდგომარეობა, არავინ არ იცის ამ ხელისუფლებას თავის არასახ ჯანსახ ფსიქიკაში რა მოულის და რა შეიძლება ნებისმიერ წუთს ჩაედინონ და იქნება ისე კონკრეტულად გაბატონ ნათია ვისაუბროთ ციხეზე რომ შევძანდით, რაც რა განწყობა იყო იქ და თქვენ ახლა ჩვენ ამბულად არ გვაქვს უფლება და ვერ შევდივართ ადრე ჟურნალისტები თავისუფლად შევდიოდით სხვათა შორის შევარნადის დროინდელ ციხეებში, მე როგორც ჟურნალისტი ყველა კოლონიაში და ყველა ციხეში თავისუფლად შევდიოდი და დემოკრატიული ქვეყანა არ ყოფილა თუმე მაშინ და დღეს ამ დემოკრატიულ ქვეყანაში ჟურნალისტები ვერც ციხესთან უახლოვდებით და მით უმეტეს რაც ხდება მსგავსი რამ არ ამგონია ნებისმიერ აი რომელ ხანაში შეიძლება მომხდარიყო პირველ ყოფილ თემურ წყობილებაშიც კი ალბათ დარწმუნებული ვარ ესეთი სისასტიკე არ იქნებოდა და ეგრე ვისაუბროთ აი ხალხი რომ დავაწყაროთ დავამშვიდოთ ხედავთ რა მდგომარეობაში არიან დიახ, ნამდვილად მესმის ყველა იმ ადამიანის, ვინც განიცდის, ვისაც ახლობელი, ვისაც ნათესავი თუ ვისაც უბრალოდ მეგობარი და მოქალაქე ყავს დაჭერილი, ნამდვილად მესმის და მინდა უთანაგრძნო და მინდა უთხრა რომ ეს ყველაფერი მალე დასრულდება, ნუ რაფრის ნუ ეშინიათ, იქიდან გამომდინარე რომ ეს ყველაფერი უკვე ხალხმა გაიგო, გაიგო საზოგადოებამ, საერთაშორისო ორგანიზაციებმა, სოფლიომ გაიგო ბოლოს და ბოლოს რომ ვთქვათ და ყველაფერი ჩადგება თავის ჩაურ რეჟიმში, ეს ხელისუფლება დასრულდება, ასე ვთქვათ და ყველაფერი გაგრძელდება ისე როგორც დემოკრატიული ნამდვილ სახელმწიფო შეეფერება. რაც შეეხება დღევანდელ მდგომარეობას ციხეებთან, რა იყო ძალიან რთული სიტუაცია, იქ იყვნენ მოსულები პატიმრის მშობლები, შვილები თუ ასე შემდეგ, ნათესავები, რომლებიც ითხოვდნენ შესვლას და რომლებიც ითხოვდნენ თავიანთი შვილის ნახვას, რომლებმაც ზოგმა ამოიცნო თავიანთი შვილი იმ კადრებიდან და ამტკიცებდნენ რომ მისი შვილი იყო, ზუსტად მისი პროფილი იყო და ასე შემდეგ, იყო ასეთი ფაქტებიც მოხდა. ასევე შეიმჩნეოდა თვითონ ადვოკატების ხალხრავლობა რა თქმა უნდა დილიდან დილის 10 საათი და როდესაც შესაძლებელი იყო უკვე შესვლა, რადგან ყველა სურდა ენახა თავიანთი პატიმარი თუ როგორ მდგომარეობაში იყო და სინამდვილეში რა ხდებოდა შიგნით. მინდა ვუთხრა საზოგადოებას რომ ასევე ცნობილი გახდა რომ უშვებენ ეხა თვითონ არა დაგეგმილთ უშვებენ თვითონ ან ოჯახის წევრებს რათა შეეძლოთ თავიანთი პატიმრების ნახვა გადაამოწმონ ეს ინფორმაცია და რეკონ ადმინისტრაციაში და მთელი ხამის განმავლობაში როგორც ვთქვი შესაძლებელი იქნება რომ შევიდნენ და ცოტა მობიერება გამოიჩინეს დიახ რა თქმა უნდა ხალ თქვენ იქ რომ ყოფილიყავით ალბათ უარესად დაიძაბებოდით ამ სიტუაციების გათვალისწინებით იმიტომ რომ იქ იყო სრული განუკითხაობა ეს გამწარებული მშობლები, ცოლები, შვილები და ასე შემდეგ. ძალიან რთული ვითარება იყო. ყველამ ყველაფერი ძალიან კარგად იცის, მიუხედავად იმისა, რომ შეეცადნენ, ეს ყველაფერი დაბრალებოდა თვითონ კონკრეტულ პიროვნებას, კერძოდ თამაზ თამაზაშვილს და ასევე ოპოზიციას გადაბრალებოდა ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში. არ გამოუვიდათ, ყველამ ყველაფერი კარგად გაიგო. ამერამივით დაუბრუნდა. უკან დაუბრუნდა ძალიან მალე თან. დიდი პროვოკაცია. დიახ, ძალიან მალე დაუბრუნდათ უკან. ყველამ ყველაფერი იცის, ვინ დაგეგმა, როგორ დაგეგმა, რანაირად გაკეთდა ეს ყველაფერი, თურმე ამას ჰქონია გაგრძობადი სახე, ეს რამდენი წლის განმავლობაში გრძელდებოდა და დღევანდელი ერთჯერადი სახის არ ყოფილა ესენი. ყველა მით უმეტეს ადვოკატებს უსმენდი, მე ახალი დაწყებული მაქვს ადვოკატო საქმიანობა და არ ვიყავი ჩართული ესეთ სიტუაციაში. ყველა იყოთ ამ ფრაზით, ეს ისდაც ვიცოდით, რომ ესე იყო, უბრალოდ შეშინებულები ვიყავით და ხმას ვერ ვიღებდით. სამწუხაროდ მე არ ვიცოდი თუ ესეთი მსგავსი ფაქტები ხდებოდა, ნამდვილად არ ვიცოდი. ვიცოდი რომ რა თქმა უნდა დაშინებას, რა თქმა უნდა შეურაცხყოფებს საუბრებს და ასე შემდეგ ქონდა ადგილი, მაგრამ თუ ასეთი წამება შესაძლებელი იყო მე ამას ნამდვილად ვუყურებდი. ფოტოშორის მე კიდევ ერთხელ უნდა გავმეორო, რომ ობიექტივის ეთერიდან ეს ფაქტები ჟღერდებოდა და ყოველ დღე ვაჟღერებდით ჩვენ რომ საპატიმროებში აუპატიურებენ ადამიანებს. ხდება სისასტიკით ცემა, დასჯა, ამას ვიმეორებთ უკვე თითქმის მეორე წელია და ყოველ კვირა წინამდებობის მოძრაობა რუსთაველის მეტროსთან პატიმრებისთვის თანადგომისა და მხარდაჭერისთვის აწყობდა აქციას, სადაც სამწუხაროდ 40-50 ადამიანი მოდიოდა ყოველ კვირა აი ამ დაგეგმილ აქციაზე და მაინც და მაინც ურემი უნდა გადაბრუნებულიყო რომ მართლა გზა გამოჩენილიყო. ძალიან ცუდია რომ აი ეს ყურად ეღოთ მაშინ თუნდაც იმ ადვოკატებს რომლებიც ამობენ რომ გვეშინოდა და მაშინ და ხმას ვერ ვიღებდით. რაში ესე მესაუბრება ადვოკატი უფლებადამცველი, ოდესაც ის უნდა იდგეს იმ პატიმრის გვერდით და მისი ოჯახის გვერდით. როგორ შეიძლებოდა ამაზე საუბარი და აი სამწუხაროდ მათ და აი დღევანდელი ფაქტი აი ზუსტად ამის მაუწყებელია, მაგრამ შესაძლებელია ეს ადამიანები გადარჩენილიყვნენ და
ai samțuharo, ai scadrevida, mi-am atlaut anax dogmat ojaks, sașinele bame, vertski șevzeli, rome urebina, trăsim arastulkovata colonii, dar în cadrevistui, fizicurat vertșevzeli, radgam me, gușin, zelen seriozule, stresim mi vihem, mitumete, ne beuriram, mina haus, rogor jurnalist, gata mihiada, am zgausira marvici, ai kide vertxelvam, asuliat. Șezut unebuli, șezut unebuli, da, ai arbitrii, albat, sabzologant cobaze, pe urmă, rixi, da, ne-am dulat sabzologant cobaze, dar da, gadma, tot sau bari, ne-am capat un atet, cu nasene, nebicior, vicit rom, ucan, un notaris, baton, tamas, da, ca unebuli, cu alam vicit rom, as, irdapir, arbitrii, se tiram ga ucate, si arahei, romelic, aș cer, da, kide vaxe, nebro, polițis, general, supleba, cu sataro, si arahei, ne bismir, asta, și ne bismir, tanam de bobaze, mușaops, tu ar mușaops. Da, ai iar aici romelic, albat arzgi gai srodam, evici rom, zim ce de arz mușau, de dacă puce buli, iar aici, mas da udes sa sa martloze, da, hot, ai am iar aici scamu, ca sa martlez, da, sa ne mama zavi sa obrob, de mema sa nobeben, vom haze aris, de doplis carus, majoritar obis deputat, obis candidati, cartul i-o să ne vedem, batoni tamas tamaza șuili, șuili, vaji șuili, batoni lexo tamaza șuili, batoni lexo, mnoge sau mă vid, copii, da, pe iată și hart. Halchis cant coba roguri a tuiton bevri, chora odenobit halchi mosul. Ia halchis ne sa diglobrim maro, are axot sa nu dau si masabisat ca de dupus caroci, care te masacleu bat cinci se verga bida, vorom de ce mu este bactias. Da, ant pilda ce cuta, da ge bici cuta da, cinci ani tot gabro, te sta tip mister nu de dupus caro. Da, heli suple bis armo mat gen lebi an gam geubis gam ragbati cant coba. Ar unde găce nu, dar tânăt gomisuri, eli mătrăm niște lobați, gresromel partea și chiar, at partea lobați agară, risau bari, cât să am bine arăvinici, visi zma, visi șuili, visi teda, visi mama aruici, sășine leba moxtada, am adămene, să tot ră reacția tu condat. Cât că arăvina arge moțe mi la, anu arăvina domină că chiar este să arăm din vidan, albat, dar tu ne buli varo, visem zanisti, anam colă pres, albat, dar dam, aici mi-a sau sau la udusta. Dar văd am ați fantazia, e că mi-e savaro, aș fi ferit, dar ne-aș avea ulebi, dar ce-o, oameni bici, dar bine, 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 amat fantazia, tu ești trop psihic, amat tu e, aram gunia, jam telipsa, ai găvigat rom, i-ați dat doplis carot pe exet gaz, da, acția i-ați chatardat, zălean cărgi, metu mismes, eclapatim le vida batoin thamazi, mi-e sau ne vida, rabat mas zălean gau xardeba, să gai gipsrom, mi-sim şobli uri sopeli, așe tânăt gomit guerdit gaz, da, am teli sacar tolo, batoinu thamaz, mi-i dăgit cătum teli sacar tolo, drez pe exet gaz da, colat cu guerdit arit, ai găvigsenut, găvigat nu te-am, mi-e sau brobdi, să se martlo, zeiram moxta ic, niuase bilagat, i-xoragat, comicuri procesis dros moxta, ragat,
comicuri și am trăvebi, s-ar trebui romela controle de amosamartle, procurori, arășit cobilat mușa opne, ne trăva, vera magrebne, s-ar trebui să-ți coregur, să advocati, dar are echlaru gurcșuili, se gaucetet, ne-am să obiecturi și pe seba. Eu aș da un șur, mașina tocată a rucau, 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 bita ismot me biromle bici taze pirebuli contate schiune bebi magram samtu xarote tu sabedinieră tu prost orata abitc de bodata sus xodas xa urtiet camomrit xa schiune bebsat sleutnen magram magexen bat trevandeli regimis pirob bebi magexen bat sa samartos tamuk ide bule ba taurubas tu sahemci postand caușiri da magita camom trune beli canaceni ama vătros omicur situație viaxenet cu ani o bolosrat tamam maxodac omicur situație orate sa tuca politicuri sahemie tam cola pe sta camoi cu etarom soret politicuri acti obis camo mohta es ce mi se mokexene patarșeva ca diorsit cu etarom ce mi se zeirac li garibașuili gahlat am tot gahlat coaliția carturat nebis Artist, terti tam put nebeli, dar artist euri, da, bitina Ivanișului s-a hlăsit, care motivan, adamiani. Sorry, bitina Ivanișului m-am rugat, e ta canța de ba, me-o tretres, mohta, e sambaui, da, taiciris, mama ce mi, da, rogorc, șem de că am cahtat snopili, ciaudes, iar ari. Iroli, comicul situației, orom, am sici care și el, bat, ciaudes, capuce buli, iar ari, romel, m-a taviat, m-a expert, m-a dat astura, rom, is aris roda, da, vargis, iar ari, Rolat, holot, ești cerat, ca tata, ești oase, șem de sara, ești interesul, bat sa zuca de obistuis. Meore, rațitam, am absorbat, ai om, isram. Mă să mă aștept da să aștept tik itha. Ima gramo am o irakli care poșus mama ar cau da oro da e cira ta da e si o arvici albat o la prins pasuhis gatema ti to nam. Ai rasa sa martozi a sau bari ramo sa martozi a sau bari a ets amosta ca o grepus a amosta e si tu aviro că mama ar cau da o ima gramo ar cau și da da mia si skit horo politicuri sa hia și leba i o sa se șem de car gasta pasuhi pi da pires că gurki martu e ca sa gebia e scola ferior politicuri devna da se ne de coan. Bari mama da Irată factul privat este. Irdap, ca să pasuhe să tapixi rebulic ne batați un bloc și mi-ați amicit cu asta. Tapixi rebulic ne batați ca ico, o la ico, nu avea. Vericneba, da, verzi gușinda, verzi dres, mi-a gândit că nu rot schrat elia, escheli supleba, sahartelu sau pateurus. Schrat elia, oelamicis, rațateba, ubralut gușinda dres, mohta amisi, teleidentificația, meteoraperi. AES, Kaigo, egrețo de vulvan, telmam soplium, da, telma Europa. Esaris, șegnebuli, cartelieris, წინამდეგ მიმართული ქმედება ეს არ არის შემთხვევითი საქციელი ეს არის აბსოლუტურად დაგეგმილი იმიტომ რომ ქართველი კაცის ღირსებაზე ქართველი ერის ღირსებაზე იციან როგორც უნდა იმოქმედონ როგორ უნდა გამოზარდონ ისეთი ვირთხები ჭაბუამირე ჯიბს როა თავის ნაწარმოებში აი გუში რო უყურებდით იქ და ესეთი ვირთხები მრავლად აყავთ ყველა საპრობილოში ეს იქნება ზუგდიდი ეს იქნება ბათუმი ეს იქნება თბილისი თუ ავჭალა თუ სხვა და სხვა და აი ესეთი მსგავსი რეპრესიები ასეთი წამების ფაქტები Analogiuri, odsta chidumeti anzlepsi, svata shoris, dar un ahot masalebi, analogiura, taseti gapenuli toalebi, taihla, chiura taktaki shuli rogamodis, parlamenti stavjdumare rogamodis, robotivit, gapenuli sahit da toalebit. Asetebi, une Filipe Maharadze, Mihats Kakaia, Sergo Orjonikidze, Laurenti Beria, ajaseti Halkiat Amebda, Tizian Tabizes, Chawahishul, Sandro Ahmetels, Paolo Iashus. Analogiuri, neobolshevizmis, Shemoteva. Da, auzine, vadă, sună, da, inahos, telmam soplium, da, vadă, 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 vadă,
აცხადებს პრეზიდენტი რომ ყველა დაიჯება და აი ნახეთ იმაში რა ქვია გდანის ციხეში უკვე პატიმრების წამება დაიწყო ისევ უკვე პატიმრებს საკნების ფანჯრები ამოუქოლეს წყალი გადაუკეტეს აი ესეთი ფარისევლები არიან ზოგს ფარისევლები და შეფოთაშორის გუშინდელს მერე ამბობენ რომ ყველა პატიმარი ნაცემია სანამ მოახერხებდნენ და გაიყვანდნენ საჯელ აღსრულების ყველა თანამშრომელს ციხეებიდან სწორედ ამიტომ შეიქმნა საჭირო მათი გაყვანა და იქ ჩაენაცვლა საპატრულო პოლიცია მე არ ვიცი რამდენად შესაკრებთა გადანაცვლებით ჯამი შეცვალეს მათ რადგან ისევ ბაჩო ახალაიას ხელში გადავიდა ციხე და მას არც კი მიუტოვებია ეს იქ ყველა თანამდებობაზე ისევ იყო საჯელ აღსრულების ციხეების მაკონტროლირებელი და იქ მე დარწმუნებული ვარ ხათუნა კალმახელიძე ფიქტიურად იყო იქ დეპარტამენტის უფროსი და მას არც არაფრის გადაწყვეტა შეეძლო და მგონი ციხეშიც კი არ შედიოდა საერთოდ სანახავად. დიდი მადლობა. პასუხის გებლობის საკითხი არ უნდა დადგეს მარტო კალმახელის აქუნ ახალა. რა თქმა უნდა, ეხლა აქციები მიმდინარეობს, მე გეტყვი და პირდაპირ იყოვენ ბაჩო ახალაიას გადადგომა. თვითონ პრეზიდენტის პასუხის გებლობა უნდა დაიწყოს. კი ბატონო, აი იყოვენ. სატანური მიმართულება. დიახ, თუ მიადევნებთ, თუ აკური დღეს აქციაზე ჟღერდება, გადადგეს ბაჩო ახალაია და გადადგეს ხელისუფლება. დიდი მადლობა ჩართვისთვის და კაბატონათია განვაგზოთ ჩვენ საუბარი. მე მაინტერესებს ბატონი თამაზის მოსაზრებები. ხა თქვენ გეძლევათ საშუალება და ამ შემთხვევაში განებივრებული ხართ ჩვენზე მეტად რომ მასთან ურთიერთობა გაქვთ და მე კიდევ ერთხელ აღვნიშნავ დიდი სიამაყით რომ ჩემი უფროსი მეგობარია ბატონი თამაზი და მე ვამაყობ აი იმ წლებით იმ ურთიერთობებით რაც მე 97 წლიდან ბატონ თამაზისთან მაკავშირებს და ჩვენ არ შეგვიწყვეტია ეს ურთიერთობები და დღემდე ვაგრძელებთ აი მეგობრობას ძმაკაცობას ასე ვთქვათ და აი რას ამბობს ბატონი თამაზი, როდესაც აი ამბობენ რომ ირაკლი ღარიბაშვილის გამო მან ეს კარგად იცის რის გამოც იჯება, მისი ოპოზიციური განწყობის გამო და მისი სიძის გამო და აი რას ამბობს აი ამ თემასთან დაკავშირებით, ძალიან საინტერესოა ეხლა იქ რას გეუბნებათ ხოლმე ციხეში. დიახ, ზოგადად ცდილობს რომ ანუ ესეთ თემებზე რაღაც არისაუბროს იქიდან გამომდინარე რომ ყველაფერი ნათელია. თვითონ თავის დამოკიდებულება მას დაკავშირებით იცის ამ ხელისუფლებას რა შეუძლია, რა შეუძლია დაუშავოს ადამიანებს, ეს უკვე არაერთხელ დაამტკიცეს და გუშინდელი დაგვირგვინება იყო თუ კიდევ უნდა ველოდოთ რამეს, არ ვიცი. და სწორედ ცდილობს რომ არ გააკეთოს ისეთი აქცენტები ამასთან დაკავშირებით, ანუ რას გულისხმობ ისჯება პოლიტიკური ნიშნით. ის არის პოლიტპატიმარი, ეს აღიარეს საერთაშორისო ორგანიზაციებმა და სხვა ყველაფერზე საუბარი ალბათ ზედმეტია ამასთან დაკავშირებით. ხო, არასდროს უთქვამს. მე ვიცი რომ ბატონი ირაკლის უთხრა მან რომ ამ შემთხვევაში იყო იქ საუბარი რომ თუ წამოვიდოდა ბატონი ირაკლი, ბატონი ბიძინას სამსახურიდან თუ აღარ იქნებოდა მასთან, ამ შემთხვევაში ბატონ თამას გაათავისუფლებდნენ და ბატონმა თამას უთხრა რომ არც კი გაებედა, ამაზე არც კი ეფიქრა და ის ვაჟკაცურად მოიხდიდა ამ სასჯელს და ჩვენ ვიცით როგორც ვაჟკაცურად ზიზდა როგორც ეს ამაზე აქცენტი არ გავაკეთე, ალბათ მე რომ ვიცნობ იმის პიროვნებას და რომ ვიცი ვინ არის, უკვე აღარ გამიკეთები აქცენტია საზოგადოებისთვის, რა თქმა უნდა ეს თავიდან შეთავაზებები ირაკლი მას არაერთხელ ისაუბრა ამასთან დაკავშირებით, იყო რომ შეთვლები ასე ვთქვათ შეუთვალეს რომ ის უნდა წამოსულიყო სასწრაფოდ დაეტოვებინა ბიძინა ივანიშვილი და გამოუშვებდნენ მის სიმამს და პრობლემა არანაირად არ შეექმნებოდა არაფერში. მაგრამ პირველი ირაკლი როგორც პიროვნულად რა თქმა უნდა რთულია, სხვის სიცოცხლის ჯანმრთელობას ეხებოდა საქმე, სხვის თავისუფლებას ეხებოდა საქმე და რთული იყო თვითონ ეს მიეღო ეს გადაწყვეტილება ესე ნაუცბადევად, რომ არ ქონოდა ესეთი მყარი პოზიცია მამაჩემს, რომელმაც დაუბარა რომ არც კი გაეფიქრა, ის ყველაფრისთვის მზად იყო, ყველაფერს შეწირავდა ბრწყინვალებს რა თქმა უნდა, ოღონდ და დარჩენილიყო და გაეგზერებინა იმ სამართლიანობისთვის ბრძოლა, რასაც დღესდღეობით აგრძელებს ირაკლი ღირსეულად. მე სხვანაირად არც კი ვიფიქრებდი, მე ნამდვილად დარწმუნებული ვიყავი ყოველთვის, რომ ბატონ თამას თამაზაშვილს ესეთი ღირსეული პიროვნება და ესეთი ოჯახი ყავს ღირსეული, რომ სიძეც ასეთივე ღირსეული ეყოლებოდა და ჩვენ ძალიან დიდ პატივს ვსვენთ ბატონ ირაკლის და ალბათ ეს ერთადერთი ახალი სახეა ქართულ პოლიტიკაში, რომელსაც ძალიან დიდი მომავალი აქვს და ჩვენ ვიცით, რომ აი ესეთი ადამიანები, როგორც ირაკლი ღარიბაშვილია, ზოგ ასეთი ადამიანები ჭირდება დღეს პოლიტიკას. და ტელეფონოზე არის ისევ. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. გამარჯობა. მოესალმები ქალბატონ ნათიას, მოესალმები ბატონ თამას.
eris șuli de eris gmiria, namduli de vașcația, carceli, sisfri de horții udux, bagadamias, arvi ce s-a izgmiro, bagadam de pe vesei, tai minde da momecla, rogot speda, rogot se sobe, zmet patimis, sobeli, argenet soleda. Magari gmiro bagai din amadamian, mai vid mazba să fi da utharcum, tu bismen sefa, didi matlo bagam, teli sa carcelo mizgurgita, da gana arice de es, mihel sa agasuma, mera bisul mahala, es magati gegema i oședgenili eris genocidi, halhis gatveta, sa carcelo Ucarcelo de mi se bistrila da toi ba americele da sau da la ce coperi de gada ce mal bat. Magam arici, gahte vesi girau anti ura ura ikole sesi, la unda ikora ușis horcio, carcioli, ara carcioli alba te caci. Sa carcioli sarele le diarien, ocupanța narce nu diarien, cacmo zile le diarien de geni, sinobim, colele bi, tazer daman grele bi, unda avoi ciclo da jojo hati scrici unda da ufa te geni, jojo hati scrici, arciune dam de unda mizucolo ce snazira le bi, coperi daman grele bi. Sarele le biarie, n-am de ulei, sarele le biarie, sarele le biarie. Didi madloba, mesmislom, ძალიან ღელავთ თქვენ და ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ თქვენ ბატონი თამაზი შეაფასეთ და მისი ვაჟკაცობა და მისი პიროვნება და მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მართლაც ბატონი თამაზი ნამდვილად ყველაფრისთვის მზად არის და მე მგონი ამას დამადასტურებელია, ეს ხედავთ, რომ აი როგორ პერმანენტულად მიმდინარეობს მასზე ზეწოლა მის ოჯახზე ფსიქოლოგიურად და მე ვიცი როგორ ნერვიულობს მისი ქალიშვილები, მისი შვილი ნათიაც და იქ გველოდება კიდეც ქალბატონი ნუნუკა, რომელიც ისე ღელავდა, რომ დავპატიჟე დღეს სტუდიაში და ის ვერ შეძლებდა, მე ვიცი, რომ აქ მოსვლას და აქედან მივესალმებით ყველას და თქვენც გაქვთ საშუალება, რომ მამა თქვენს მიმართოთ, ჩვენ დარწმუნებული ვარ, რომ ჩართავდნენ რადიოს და საპატიმროში, ნამდვილად ჩვენი ხმა მათთვის მისაწვდომია და ყველა ინფორმაციას ჩვენ ღებულობენ და შეგვიძლია აქედანვე თქვენც მიმართოთ ბატონ თამას და ჩვენც ალბათ ჩვენი სპენელებიც მიმართავენ. Că დიდი მეტი მაქვს მას, რომ აქვს იმ ინფორმაციის მიღების საშუალება. Მე მინდა უთხრა კიდევ ერთხელ, რომ საზოგადოება ყველაფერი კარგად იცის, ეს ბრალდებები, ეს ცოტა მიჭირს, მართლა მიჭირს საუბარი ამ ბრალდებებზე და ამ პასუხის გაცემა, ეს რაც გააკეთეს ამ ადამიანებმა. საზოგადოება იცის სინამდვილეში რა იყო, როგორ იყო, შემოუტრიალდათ ყველაფერი და გავიდა ეთერში საბედნიეროდ ის კადრები. Tu vin chadio dam cu ala pers, da cu ala pers ai xata parda, asta nu ar persi ari nerulos, cum cargat vart, da taure ti tani cos cargat sa jam tela, caut chide stau istas, caut chide stau istas, de axrat cum au da xalchi se camus la xalchi vera peri versi a cerep sa xalchi mat tu ერთი გაბედა, ასე ვთქვათ, ერთი გადაძლია, ეს შიშია თუ ასე შემდეგ, რაც უშლის ადამიანს ხეს, რომ საბოლოოდ გამოხატოს თავისი აზრი, ადამიანს ვერაფერი და ვერავი ვერ შეაჩერებს უკვე სამართლიანობის აღდგენისთვის. ნამდვილად გეთანხმებით. სატელეფონო ზარია, მოგესალმებით. Გამარჯობა, ქალბატონო ნინო, მე თუ შეიძლება იმას გავაკეთებ, იმიტომ რომ თქვენ ბევრი მაყურებელი ახლა არის მაესტროს არ უყურებს და ინტერნეტში და ზოგ ინტერნეტი არ აქვს, ზუსტად კადრებია ჩავა რამიშვილის გადაცემაში, ეს ფოტოგრაფების ამბავი რომ იყო, ხო გახსოვთ სულად და იმ ფოტოგრაფის გაუპატიურება მომხდარა ციხეში და მერაბიშვილი ურეკავს სააკაშვილის და ეუბნება რომ მანამდე არ გავაკეთეთო, მანამდე ისინი დაფთანხმდაო და მე შეშინდაო რომ არ გახმა გაახმაუდისო ყველაფერზე თანახმაა ეხლაო და მეტამიც უნდა გაჩვენოთ მერაბიშვილი როგორ იცინის და როგორ ხარხარებდა სააკაშვილის სიხარულით მოკლედ და დღეს ზუსტად რომ გამოვიდა და ქუჩებზე ხელი რომ მოიცა სიცილი რომ ვეღარ შეიკავა მაგ ავადმყოფს რა გონია რა გონია ესეთი სცენები გონებად მაგას ძალიან სულ დღეში ჩავაგდებთ. Didi madloba, ქალბატონო, ინფორმაციის მოსატოდებლად, ძალიან სამწუხაროა, რომ ჩვენ კარგი ინფორმაციას ვერ ვისმენთ, ეს დღებია. Მე ნამდვილად ვიცოდი ამის შესახებ. Მე ვერ მოგატყუებთ და მე ვიცოდი, რომ არსებობდა და სწორედ აი ეს არ მქონდა ნანახი, მაგრამ გაჟონა ინფორმაცია ამ ფოტოგრაფების შემდგომ და მე როგორც ჟურნალისტ მქონდა ეს ინფორმაცია, რომ მსგავსი რამ მოხდა და მხოლოდ ამის გამო იყო ის ადამიანი ჩუმად და ბოლოს იმჩვენებას და მე ის ჩანაწერიც გავცელდა მაშინვე ბატონი ვანოს და ბატონი მიხეილის, ოღონდ იქ სხვა ინტერპრეტაცია და არქვეს მაშინ და აი ახლა არაფერი არ იმალება და სამწუხაროდ მათ და ყველა მათი ჩადენილი ქმედება სახეზე დგას, ყველა მათი ჩადენილი ქმედება და აი როგორც ადვოკატი ქალბატონათი რა ფაქტს აი ფაქტს როგორ შეაფასებდით, აი რაც ახლა ჩვენ მოქალაქემაც გითხრა და
როგორც უკვე ვთქვი, ესენი არიან კრიმინალები, ეს არის კრიმინალთა დაჯგუფება, რომლებსაც აუცილებლად უნდა აგონ სამართლიანი სასამართლოს წინაშე პასუხი ყველა იმ დანაშაულისთვის, რაც ჩაიდინეს თითოეული მოქალაქის წინაშე, ჩვენი სახელმწიფო, ჩვენი საქართველოს წინაშე. აუცილებლად მე მიდაუთხრა ყველა იმ ადამიანს, რომ ნამდვილად დამშვიდნე, დაწყნარდნენ. ეხლა მესმის ძალიან რთულია ემოციების შეკავება ანალოგიურ სიტუაციაში და უარის სიტუაციაში ვარ და ბევრი რაღაცის გადატანა მიწევს მეც ჩემ ოჯახსაც და დარწმუნებული თითოეულ ადამიანს, ვინც უყურ ამ ყველაფერს, მაგრამ როგორღაც შევიკავოთ თავი, როგორღაც შვიდაწყნარად გავაცილოთ ეს მთავრობა აქედან, ეს ეგრეთ წოდებული კრიმინალთა დაჯგუფება, რადგან პასუხი აგონ თითოეული იმ ქმედებისთვის, რაც ჩაიდინეს ჩვენს წინაშე, ჩვენი სახელმწიფო საქართველოს წინაშე. ახლა ვრცელდება ინფორმაცია, რომ გიგი უგულავა ყველა იმ ადამიანს, რომელსაც ციხეში სადისტური ზიანი მიაყენეს ბოდიშს უხდის. მე არ მესმის ამ ადამიანებს, საერთოდ სირცხვილის გზნობა დაკარგული აქვთ. ამ შემთხვევაში მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როდესაც რუსთავი ორის შენობაში კანონიერად შევიდნენ უშიშროება, რომ შემოწმებინათ მათი ფინანსური მდგომარეობა. ეს იყო 2002 წელი და მაშინ მიხეილ სააკაშვილმა რეფორმატორთა ჯგუფმა და ზურაბ ჟვანიამ აქცია, სახალხო აქცია მოაწყვეს რუსთავი ორის წინ და მოითხოვეს მთელი მინისტრთა კაბინეტის პირადი შემადგენლობის გადადგომა და მაშინ გადადგა მთელი პირადი შემადგენლობა. და დღეს მე მიკვირს, რომ აი ასეთი ფაქტი მოხდა, ფეხზე დგას მსოფლიო, ფეხზე დგას მთელი საქართველო და ქალაქის მერი და რომელიღაც მინისტრი სადღაც ბოდიშებს იხდიან და თურმე პრეზიდენტი გაბრაზებულია, გიგი უგულავა ბოდიშ გვიხდის, ვანო მერაბიშვილი აღშფოთებულია და კალმახელიძე გადადგა. ესე გინდათ გადარჩეთ? ვერ გადარჩებით. თქვენ აუცილებლად მოხვდებით იმ თქვენ აშენებულ ციხეში. ოღონდ თქვენ რა თქმა უნდა კარგ პირობებში. ჩვენ ამას ვერასოდეს ვიკადრებთ და თავშიც არ მოგვივა. აზრად მსგავსი ფანტაზიები კონდეს და ღმერთმა უფალმა დაგვიფაროს ამისგან, რომ აი ავადმყოფებს შევედაროთ. სატელეფონო ზარია, მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ნინო, გამარჯობა. გამარჯობა. ქალბატონ ათიას მოგესალმები, კენეთალე დიდი პატივისცემით, ისევ ღელა უკვე და მაპატიეთ რა. ბატონ თამაზის კიდე უსურვებ და ყველა პოლიტპატიმას და უკანონო პატიმას მალე განთავისუფლებას, ჯანმრთელობას. მე მგონი ეს დროც მალე დადგებათ. უკვე ხალხი ისეა, ნინო, მე დღეს ეხლა მოვედი ამ ცოტას კანცელარიის აქციიდან და იმდენი ხალხი სასწაული, მე მგონი უკვე აღარ გაჩერდება ხალხი და მოუწოდებ ხალხს, რომ ხვალ ხუცაძე ფილარმონიასთან გამოდით ხალხო, გამოდით. აი გუში ნინო, მე 12-ის ნახევარზე, მე პატიმარი არ ამყავს, მაგრამ 12-ის ნახევარზე ჯაბამ რომ მოგვიწოდა რომ მობრძანდითო, წავედი მე, მაგრამ რა ვნახე სასწაული? 50 კაცი იყო მოსული. და შეიძლება ახლა ორთა წელიდან არ გამოსულიყო, ვაკედან არ გამოსულიყო, მაგრამ ავჭალაკ დანი, ნახალოკა, მუხიანი იქვია. 2 საათამდე ვიყავი და ისეთი დათრგუნული წამოვედი, ისე გული მეტკინა. ნუ თუ არ შეეძლო რომელიმე პატიმრის მშობელს, ასე არის მშობლები დაშინებულები. აი ქალბატონო, ზუსტად ამაზე საუბრობდი მე, როდესაც ობიექტივი და წინააღმდეგობის მოძრაობა აწყობდა აქციებს. ყოველ კვირა 50 ადამიანი ზლივს იკრიბებოდა. როდესაც 40,000 პატიმარი ყავს დღეს საქართველოში, 3 მილიონიან ქვეყანას, 60,000 პროვოციონერი და 40,000 პატიმარი ყავს. ამაზე მეტი ტრაგედია რა უნდა ხდებოდეს? შარშან კოტემ რო გააკეთა კიდე მასეთი ეფედრები, მეც ვიყავი და გამიკვირდა. მე აი არ ამყავს ნინო პატიმარი და უბრალოდ გული შემტკივა თითოეულ ახალგაზრდაზე და მით განსაკუთრებით უკანონოდ რომლებიც ზიანი აი ამ ჯალათების ხელში და ღმერთმა ქნას რომ აი მათლა მალე მოვიშორო და მე მგონი უკვე დადგება ეს დრო, იმიტომ რომ უკვე ხალხი ისეთი გამწარებულია, რაც მე დღეს ნახე არ ვიცი. მე მგონი აღარ გავჩერდები და ღმერთმა ქნას რომ ყველაფერი კარგად დამთავრდეს და მალე დამთავრდეს. შეიძლება სულაც არ დაჭიდეს, ისიც კი მოითხოვეს რომ ნაციონალების საერთო თამოიღონ არჩევნებიდან და მე მგონი ასეც იქნება. ვინც ამ კადრებს უყურა, რა ვიცი, თუ შეიძლება კიდე რომ 5 ნომერი არსებობდეს, მე არ ვიცი. ღმერთმა ხელი მოგიმართოთ გენაცვლელ და კარგად და ჯანმრთელად და ყველაფერი კარგად იქნება. მე დაკვირდებული ვარ, თქვენი მხარდამჭერი ზარი იყო და ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ერთგულ მსმენელებს და მაყურებლებს, ვინც აი ეს მხარში გვიდგანან და ჩვენ ობიექტივი მხოლოდ და მხოლოდ თქვენით ვარსებობთ. მე ძალიან მიხარია, როდესაც აი ხა მეც ვიყავი იმ აქციაზე, ქალბატონ ათეკიდან მოვდივარ ეთერში, შემოვედი
Da, rodesat, ce-n dres ar vii, ce-n vizit, ce-n mai sură, bi guac, obiecte, vizda, asef, ce debit, homne, accept, ze magram, dres, da, omrat, i se ucev, mohta, exprom, da, ce-n igasua, da, rugur, snobden, i ca damian, bi da, rugur, guepere, bodren, cancelarist, in acția, da, ai rugur, ce-n zahile, bi da, gamam, haneve, beli, ce-n zahile, bi gro, obiecte, vid, cu-n gmire, bi hat, cu-n ai amaze, sus, sau obrobdit, e spatim, le biste, maze, da, dres, s-ar mohte, boda, rom, cu-n tu-i scuri, e gdo, toda, Ola ima damias din matlobas gada uhti, vin stres, tbili sitkobi arda ișura, čueni media kavširistvis, čueni hemzghanelebistvis, zalian didi matloba qualas, sa telefonu zaria da shemoqvanot. Mogesalmebit. Gamarjobat. Gamarjobat. Ekhla, ai dedas pisavan, qari qo dedam, chemi mama da avisi vseri natsaobashi zambe qo sasulan proginan. Tutkhulis aobde, ai amagam tavsoda dilas gitsotskhali. Metsiqobi aktsiaze, rato misit? Ai vii da, vreau să ai ca o ai cușinele care mi-au nașe, mi-au rătăcit, ai amici nașva, rănele cele ba, tăcta că știi cu ecla, am da, demagogiul la baragi de camus la care, că budiul, procesul de bici corientel da, când da, sau da, își, și cine am ca ai gogoa, da, da, am ca să te da baragi magram, capătul nu, ci să te da urecem bez, ai urecă ari, ai tu când ecam parobi scăpătăm gaptomi, și așa trebuie. Chiar zei vikine băsăgă cea cea cea, vicii mei, va bepingi kine băan, zâna cei kine băda. Cărora cei care te așteptă, ubrul kitva dausat, nu vicii mei dădam ien sărom. Tu, cei mici are dăm cu ce am cu la pris. A mici spirit gazgare bule, răs mici răs. Merk să merk chiar mă, cartul îi simtă, cartul scoală, stau de acord, dar băi bol gazeli. Când am tăcut, cerși cuzul mentalitate, dirși cei mocătet cuzul Sebi, iskren, iskren, ce se mai zgada am trăit. Cu gami, ce tare, da? Ai, lasă-mi să-mi se sucola pe tu. Mi-a zis că am uzit sucola pe. Dacă ce îndură, că mi-a zis la bodișan jargon. Didi Madloba, gasa gebi, atunci mi-a poziția, obra od mene, am duat vârșec, pe debitrom, cuen. Odesme, am heli suplebis, britingze, obiectivi, stromeli, mecaromat, geneli, mohteva, n-am dulat vârșec, mi-l debit, radgan, cuen, isini, veați, britingze, patijeben, arți acție, zeguișeben, matmir, motrobil, acțiaze, arți cuen studia și morzan de bian, mi-u hedevat, atas gori, hoțena mudarisa, atas gorat, argiu damok, idebulebisa, mat presam sa hureptan, radgan, mat halhtan, șehodri, seșiniat, da este halhi obiectiv și ea, zustat cuen, idam sa hureba, is, ai, am cuenim smenele, vizdam, Urobilebis rom, isini verga bedaven, tkventan gasaubrebas, radgan zalian sashishia, dres, khalktan, tu are khar martali, gamokhvide da khalks esaubro. Tu are da qvela micis, chven studiashi, rogor didi siqvarulit eperebian, chvens respondentebs, magram rogor ara qvelanair agresias khataven, rogorc ki aris miughebeli mati azri da is khelisuflebis sateliti partiatats ki ro moiazrebet, im kandidatebsats ki akedan makhsus rogori gatsetskhlebuli gavida kalbatuni inga grigori Colega, ჩვენი კოლეგა, რადგან აი ზარები არ მოეწონა, რაც მის მიმართ გაჩნდა და ამიტომ ჩვენ ვერ შეგვიძლია რომ მათ ბრიფინგზე მოხვდებით, მაგრამ მოვა ნორმალური ხელისუფლება და ჩვენ ხელისუფლებასთანაც ვითანამშრომლებ და შემდგომ ოპოზიციად ქცეულ მიხეილ სააკაშვილთანაც. Გაბატონათი, აი თარდება ჩვენი გადაცემა და ბოლო რამდენიმე წამი დაგვშა, მგონი ორი სამი წუთი და შეგიძლიათ გააკეთოთ კიდევ რამე განცხადება და მე მინდა მე ერთი განცხადება გავაკეთო. Დიახ, მე მინდა მიუმართო ყველა იმ ორგანოს უფლებადამცველ ორგანოები მაგხედველობაში, რომ თავიანთი ხედველობის ქვეშა იყვანონ Titon mama ce mi-a zis că am teloba, radgan, armohtes, is, risit, an, șeit, leba, mașină, des, meda, titon, titon, mokalakes, romelic, picros, am colo perze, mogexe nebatorom, stilopenam, sipinzur, scadabra leba, radkonda, ovel gori. Ragat cei ce bule biscareșe, magram stiloben da etebian, da are sasistroie paimis, romșeihon, raime formi taruiti, mag tauianti forme biau, da cumet pe dai paros, rom mohte si risa zrasat picro. Te madloba ce da, mi da mi marta, rom chamau arte sertit mis geri, ola ageps pasux, ormagat samagat.
Titon Samartlian, Samartlos, Inașe. Cabotona, te-am mai ce mă ghirt, de bine, te-am mai ce odeb, hlela, suisat, helec, ipeva, dresrom, tamas, tamas, dașulis, jaute, lobis, gomare, oba, misihel, șeu, hebloba, daicuas, da garantie, bi, auzileba, cirdeba, ojah, da garantie, bi, cirdeba, cuen. Jurnaliste, supleba, damcoeles, hlela, misketil, mosurneb, da, tot sakartelos. Da, amitom, mengoni, vergabe, da, mena, mis, kaget, e bazda, mami, da, ești ganz, hadeba, gala, ca tot, da, ce mi, mouz, odeb, hlela, poli. Tanam Shomels. Hirse ul poliției Tanam Shomels. Mă ia Zalian Helau. Am ganz hadu bizgake tebi sa sradgan. Me poliției tan coltis argidamok ide bulebam condam. Causi beuri megobari. Causi me ojahis ceuri. Sa cutarit zma. Poliției polkovniki. Da me pildapi retrși. Mă uți odep ce mzmas. Tato Osman is poliției srigebi. Tu maz hirse bagacnia. Nu credeți că la prisa, mă uiți la probleme, mă uiți la ce gaz, dres, la poliție, la hirseule, romat, matu, colo, matu, im helpasis gamuara, im credite bis gamuara, rațmat, banke, și ahe bine, mă dres armi, dar romelim, mă ce mi-o jahiseuri, im poliție, sligam și mușa obdes, s-a dat aia sastiki, s-a șineli, ram hdeba, dar mi-a pildat pe retor și mă uți odeb, pildat și ce mi-o jahiseus, tata os, ta visi dacă au ebulit aram de oba, dar mereu la im ce sme gobas, dar nasnops, romelis dres mă mismes. Dacă o lam cargatici, somme, colotis obiecturi, dacă o voltis, madgordi, daudgabi, tu i sini, sam sa hurez dat oeben. Zalian didi madloba, megadat se masuastru lebaset, zalian emoții urnotaze, da mapatriet amisatuis, meșegah se neptrom cemist, umarigah dat kalbetoni natia tamazașuli advocati, general major tamaz tamazașuli, kalișuli, da megahtit jurnalistii Nino Čgarkava, da megem și dobebit, pare scălam de cargat, sandebotet.